მაგლა მაგლა ჩანშავი დაწერე. აგეთებს შეოლებიოთ. დიდი ნომერი. ჩვენი მაშინ ძამიას ვერ ფიქსირებს. 1000 ლარი და 2000 ლარი უნდა გადაიხადოს სულ არაფერს, ხო? რომელსაც უკეთ. აჰა. კიდე ვაშია ბაბუშა. ცხოველთა იდენტიფიკაცია-რეგისტრაცია უკვე რამოდენიმე წელია საქართველოში მიმდინარეობს. მისი მთავარი დანიშნულება არის, რა თქმა უნდა, ცხოველთა მიკვლევადობა, ასევე ეპიზოდიური კეთილსაიმედოების შენარჩუნება, ეს ურთიერთდაკავშირებული ფაქტორებია. და იდენტიფიკაციის პროცესი მოიცავს ცხოველებს და საყურენიშნების მიმაგრებას, ასევე მათ რეგისტრაციას მონაცემთა ელექტრონულ ბაზაში, პასპორტის წარმოებას და ფერმერის წიგნის წარმოებას. სისხლი აიღეს მთლიანი საქონლიდან, ბრიცელოზის გამოსაკვლევად აიღეს, თურქულზე აცრეს. ო, საქონელი დაპირკული ხავთ. არც ერთ საქონელს დაუბირკავთ, თაში არ ვაგზავნით, რომ მე არ იყოს პრობლემა, ჩვენ თვითონ არ შეგვექმნეს. ბაზაში